ხვალ საღამოს 8 საათზე ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ეგიდით გორის კულტურისა და დასვენების პარკში კონცერტი გაიმართება. ხვალინდელი კონცერტი ნაციონალური მოძრაობის მხარდასაჭერად იმართება, რომელშიც მონაწილეობას ქართული ესტრადის ცნობილი მომღერლები მიიღებენ. ისინი გორელი მაყურებლისთვის საკუთარი რეპერტუარიდან ცნობილ ჰიტებს შეასრულებენ. კონცერტი ხვალ მთელი საღამოს განმავლობაში გაგრძელდება. 15 სექტემბერს ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ქალაქ გორში გეგმავს სააგიტაციო კონცერტს. კონცერტი გაიმართება ახალბაღის მიმდებარე ტერიტორიაზე. მონაწილეობას მიიღებენ საქართველოს ესტრადის ვარსკვლავები, დაახლოებით 30-მდე მომღერალი გამოვა და ნამდვილად უნდა გითხრათ, რომ იქნება საკმაოდ კარგი კონცერტი. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ეგიდით საკონცერტო ტურნე მთელი საქართველოს მასშტაბით იმართება.